მე დღეს ჩემს მეგობრებთან ერთად მოვედი საქართველოს პარლამენტის შენობაში, შენობაში ეხლა ვარ სწორედ საქართველოს პარლამენტის ფოიეში და დავით უსუფაშვილის როგორც პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე, პარლამენტის სპიკერატისა და ბიუროს სახელზე, ნუ ვინც არიან ძიძიგური, სანიკიძე, კობახი და ვინც არიან რა ბიუროში, ჩაუბარეთ განცხადება კონკრეტული მოთხოვნებით. ეს მოთხოვნებია მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ დაუყოვნებლივ შეწყვეტილ სისხლის სამართლის საქმე და ყოველგვარი სისხლის სამართლებების დევნისგან განთავისუფლდეს, დაუყოვნებლივ განთავისუფლდნენ ქართველი პოლიტპატიმრები, კონკრეტულად ბაჩანა ახალაია, ვანო მერაბიშვილი, გიგი უგულავა, ქართველი სამხედროების შამათავა, გორგოძე და რომან შამათაძე მეფე არიან. Ასევე და არის კიდევ წმინდა ესეთი სახელმწიფოებრივი მოთხოვნები, ეხლა რომელთაც ჩამოსვლა შორსთან გვქონდა და ლაპარაკია აგრესიის, რუსული იმპერიული აგრესიის შესახებ კანონის მიღებაზე, ლაპარაკია 21 წლის კონსტიტუციის უზენაესობის დადასტურებაზე და შესრულებაზე, ლაპარაკია ამერიკის შეერთებული შტატების ჯარების შემოყვანაზე საქართველოში, ლაპარაკია სახტილისის დანგრევაში და აფეთქებაში, ვინც მიიღო მონაწილეობა დაწყებული ინიციატორებიდან დამთავრებული შესრულებით ყველა დაისაჯოს, აგრეთვე ერთ-ერთი მოთხოვნა საქართველოს სატელევიზიო არხებში დაუყოვნებლივ აიკრძალოს და შეწყდეს ყოველგვარი რუსული არხები, ეს არის საინფორმაციო საქართველოს წინააღმდეგ. Da, are es motxonebia da. Ari motxonebi, romitats me ers mimartavmotis ak ar chamibalebi es talke dokumentia, rom 26 mayis qvela politikuri zala, qvela sazogadobri organizatsia da qvela pirovneba, visats aqs atlantikuri demokratiuli orientatsia, visats aqs antirusuli, antiimperiuli pozitsia da vints ari sakartvelos tavisulebis damouklobis momkre შევიყაროთ ყველა საქართველოს დედაქალაქში გაერთიანებული ძალები და ჩაავტოროთ დემონსტრაცია. ვითხოვთ აგრეთვე მთავრობის დაუყოვნებლივ გადადგომას და კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბებას მომავალ არჩევნებში.